რატომ იწყება თმის ცვენა? თუ ორგანიზმს აკლია გარკვეული ნივთიერებები, ის იწყებს რესურსის დაზოგვას და სამწუხაროდ თმა არის პირველი, რომელიც ზარალდება. გარკვეული რაოდენობის თმა ყველას სცვივა, მაგრამ როდესაც უკვე იწყება დიდი რაოდენობით თმის ცვენა, პირველ რიგში ჩვენ ვიწყებთ გარეგანი მოვლის საშუალებების გამოყენებას. თუმცა თმის ცვენა ხშირად არ არის დაკავშირებული გარეგან მოვლასთან და ეს არის შინაგანი პრობლემა. სამეცნიერო კვლევები ადასტურებს, რომ ეს ხშირად არის სიგნალი ორგანიზმისგან, რომ მას რაღაც აკლია. დიდი რაოდენობით თმის ცვენა კი შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზიდან გამოწვეული: ქრონიკული სტრესისგან, ჰორმონალური დისბალანსისგან, განატანილი დაავადებისგან ან გარკვეული მედიკამენტების მიღებისგანაც. ვიტამინებისა და მიკროელემენტების კომპლექსი, როგორიც არის რკინის მინერალები, დ ვიტამინი, ბ ჯგუფის ვიტამინები და თუთია, პირდაპირ აისახება თმის სიჯანსაღეზე. შეგეძლიათ მიიღოთ დანამატის სახით და შევისვათ დეფიციტი, რომელიც დაგეხმარებათ ჯანსაღი და ლამაზი თმის ზრდაში. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ გარეგანი მოვლა, არამედ ორგანიზმის შინაგანი მხარდაჭერაც.